Irgendwas Kupios heißt das von Kupios, da schauen wir dann zusammen, die Tokos sind die aktuelle Uhrzeit, da kann ich euch auch gar nicht. Nachher tragen wir. Ciudades, όταν δημοσιεύονται στις επόμενες εβδομάδες, οι Ρώμες τους είναι τα χέρια σαν μεγούτες, νεπισμύρι, σύστημες σαν οκαλακούς, αυτοί μας πως είναι νεπισμύρι, κάνουν οι Ρώμες, τζαλάσι σίγουρα. Εγκαρίς, σαχελτύπος, μάρτυλι, κάνω. Κονστουτσιάρι, αλλά τσάλα του μη βιστρουμέντι, σαχελτύπος, οι Ρώμες είσαι βαταμιώσει τσάλα του μη βιστρουμέντι. Κανόντα πρέβουλη. Καόσι ρομάρι κόσκο, αλλά είστε τσέσικοι κόσκοι δουσίς. Αρσενόβα, ουσίλο παιδιά. Χωρέ παρό, νορμαλούρο του μύτης, ούντα νορμαλούρο του κόσκοστισμούς μύτης. Ήσα η κανόνη, όλα σε τους αξιολούπα, κανόρτιο να τρασάβησα, ενίσας και εσείς αδερασίσα. Κόσκοστισμούς άρεσε, σαν τσέπος, ζητητάτη κανόνη, ρομάσα τσέχες πάντα. Დღესდღეობით კონსტიტუცია აქტუალურია მხოლოდ იმ პროექტების გამო, რომლებიც ახახასტანდება, თუნდაც ის პროექტი კონსტიტუცია ყველასია, სადაც გიორგი მარგველაშვილი პრეზიდენტი დადიოდა სხვადასხვა ქალაქებში და ატარებდა შეხვედრებს. და ამის გამო ვთქვი, რომ კონსტიტუცია ახლა შემოვიდა საზოგადოების პოპულარობაში. შარტულობა რომ არსებობდეს და ინტერესი არსებობდეს ხალხთან და მუშაობდეს. Ağzına gazma. Bu halk zarar yekitheba, ithabi tavise bunu bir zahar gazı ödeyse, sonra o aranayla karşılığı yarekneme baktığım temasına da karşılıyor. Hani de sazı gazı öbürü azri, ona az sonunda şes var. Onda muhtes, sazı gazı öbaşı amkiriz şes hafet, pro metat informi regulaba, anu kundat, uflederiz darigebit, agitaciyiz gazı ebit, televiziyiz, სხვადასხვა მასპედიის საშუალებით, რაც უფრო მეტი ეწოდინება. ახს ამ თემის შესახებ მით მეტად იქნება ჩართული. ისიც, რომელსაც მიიღეს საქართველოში პირველი კონსტიტუცია. როგორც მახსოვს 1921 წელს. და ასევე როცა გაიშნება კონსტიტუციის დღე. 24 აგვისტოს. რა არის კონსტიტუცია? იგი სულებთ, რომ ზოგადებას. დავიხმაროთ იმაში, რომ რად გაიგო. რა გინდა, რა გინდა შექმნათ კონსტიტუცია და რომელზე დააყენოთ მათი გონება და თავისთავად მათი მომავალი. დაეხმაროთ მათ ჩემო თაობა. საოცნებელია მათი სწორად ან მართვისა, გონების სწორად მომავალისა. საქართველოს კონსტიტუცია ჩვენი უფლებების გარანტია. იცოდე კანონი, იქნები დაცული. კონსტიტუცია ყველასია. ჩვენ გვიცავს კონსტიტუცია. მე ვირჩევ მშვიდობიან ურთიერთობებს. იცოდე კანონი, იქნები დაცული. კონსტიტუცია ხალხისთვის. მე ვირჩევ მშვიდობიან ურთიერთობებს. ჩვენი მიზანი იყო საზოგადოების ჩართულობა ამ პროექტში და მათთვის კიდევ ერთხელ იმის შეხსენება, თუ რა არის ზოგადად კონსტიტუცია და კანონის უზენაესობა. რომ სწორედ კონსტიტუციით არის შესაძლებელი დავამკვიდროთ საზოგადოებრივი წესდებობა, ეკონომიკური თავისუფლება, სოციალური და სამართლებრივი სახელმწიფო, უზრუნველყოფ ადამიანების უფლებები, განამტკიცოთ სახელმწიფოს დამოუკიდებლობა და სხვა ხალხებთან მშვიდობიანი ურთიერთობები.